სამტრედი აბაშის გზაზე ავარიას 25 წლის ბაიკერი ემსხვერპლა. შემთხვევა სოფელ გაუწყინარის მონაკვეთზე მოხდა. ერთმანეთს ორი მოტოციკლი შეეჯახა. კლინიკაში გადაიყვანეს კიდევ ერთი ახალგაზრდა, ის მძიმე მდგომარეობაშია. უკრაინელებმა კადიროველები მოპარული საწვავით ვაჭრობის დროს ააფეთქეს. ახმატის სპეცრაზმის დანაყოფის წევრები ოკუპირებული ბერდიანსკის მახლობლად გზატკეცილზე დიზელს ყიდნენ. უკრაინელი პარტიზანების დახმარებით სამხედრო დაზვერვამ ტერიტორიიდან აღმატა ორჯერ ააფეთქა. დანაკარგების რაოდენობა ზუსტდება. სიტუაციის გაუმჯობესება დამოკიდებულია ამინზე, აცხადებს გარემოს ეროვნული სააგენტო ჰაერის დაბინძურებასთან დაკავშირებით. მათი ცნობით, მტვრის მყარი ნაწილაკების კონცენტრაციის მატება უდაბნოს მტვრის მასების გავრცელებამ გამოიწვია, დაბინძურება კი მშრალი ამინდების გამო შენარჩუნდა. არქიმანდრიტ დოროთეს თხოვნით პარლამენტთან შიმშილობა შეწყდა. საკანონმდებლო ორგანოსთან ერთი თვის განმავლობაში 1000-მდე ადამიანი აქციებზე დაკავებულებისა და ახალი არჩევნების დანიშვნის მოთხოვნით შიმშილობდა. ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესების გამო ერთ-ერთი მათგანი გუშინ კლინიკაშიც გადაიყვანეს. ბენიამინ ნეთანიაჰუმ ისრაელის პრეზიდენტს შეწყალებას თხოვა. ნეთანიაჰუმ მიიჩნევს, რომ სასამართლო პროცესებმა ქვეყანა გახლიჩა. ისრაელის მოქმედ პრემიერს ქრთამის აღებასა და თაღლითობაში ადანაშაულებენ. მის წინააღმდეგ გამოძიება 2019 წელს დაიწყო და 2020 წლის შემდეგ ნეთანიაჰუს სასამართლო პროცესებზე სიარული უწევს.